სახერითა მამისათა და ძისათა და ძმისა სულისათა ამენ. დღეს ეკლესია იხსენიებს პირველი მსოფლიო კრების წმინდა მამათა ხსენებას. ჩვენ ვისაუბრეთ ამ კრების შესახებ, ამ წმინდა მამათა ღვაწლის შესახებ წირვის ბოლოს. ერთ რამეს აუნიშნავ მხოლოდ და მხოლოდ, რომ ეს კრებას და მომდევნო შემდეგი მსოფლიო კრებები თუ ადგილობრივი კრებები ემსახურებოდა ერთ რამეს: მართლმადიდებლური სარწმუნოების ზუსტ გადმოცემას, მისი სწავლების დაცვას, ჭეშმარიტების უცდომელობას. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და აქტუალურია ეს დღესდღეობით, როდესაც ლიბერალური გლობალიზმი ასე ესხმის თავს უპირველეს ყოვლისა სწორედ მართლმადიდებელ ეკლესიას, როგორც სიმართლის, სიწმინდის და ჭეშმარიტების დამცველს. არქიმანდრიტი რაფაელი ამბობს: გასული საუკუნის მეორე ნახევარში ავსტრალიის დედაქალაქ სიდნეიში უცნაური შემთხვევა მოხდა. პარლამენტის მრავალსართულიანმა შენობამ, ტექნიკის ყველა წესისა და კანონის დაცვით აგებულმა, უეცრად ყოველგვარი ხილული მიზეზის გარეშე ჩაწოლა დაიწყო. თავიდან მეცნიერები ვერაფერს მიხვდნენ. ვერც გრუნტის წყლები აღმოაჩინეს, ვერც სეისმური რხევები, მაგრამ შენობა ნელ-ნელა მაინც ინგრეოდა. ბოლოს გაირკვა, რომ მისი ფუნდამენტის ქვეშ ტერმიტების უზარმაზარი არმია დაბანაკებულიყო და მრავალი წლის მანძილზე ძირს უთხრიდა ნაგებობას. რაღაც ამდაგვარი ხდება ჩვენს ეკლესიურ სამყაროშიც. გამოჩნდნენ უხილავი ძალები, რომლებმაც მიზნად დაისახეს ნელ-ნელა და ჯიუტად დაამახინჯონ და დისკრედიტაცია უყონ ეკლესიის სწავლებას. ისინი შეუმჩნევლად ცვლიან და სხვა ფორმებს უნაცვლებენ მართლმადიდებლურ მენტალიტეტს. დამანგრეველი ძალები მთელ მსოფლიოში მოქმედებენ. ისინი პირდაპირ მართლმადიდებლობის დოგმატებსა და კანონებს კი არ ებრძვიან, არამედ ცდილობენ საკუთარი ინტერპრეტაცია მოახვიონ თავს. სხვა მნიშვნელობა მისცემ, შექმნან ადოგმატური რელიგია. ქრისტიანობა ქრისტეს გარეშე, ეკლესია კანონების გარეშე. და თანდათანობით დაარწმუნონ ადამიანები, რომ მთელი მართლმადიდებლური ღმრთის მეტყველება მხოლოდ გვიანდელი ზედ ნაშენია სახარების სწავლებას, რომ მთავარი და ძირითადი სიკეთე და მოწყალება, სხვა ყველაფერი კი უმნიშვნელოა. ჩნდება რეალური შიში იმისა, რომ მთელს მსოფლიოში სულ შექმნან ახალი ლიბერალური ქრისტიანობა, რომელშიც თვით ქრისტე წარმოდგენილი არა როგორც სოფლის მაცხოვარი, არამედ ზნეობის მასწავლებელი, რომელმაც გოლგოთის მსხვერპლის გზით კაცთა ცოდვები კი არ გამოისყიდა, არამედ მხოლოდ თავგანწირვის მაგალითი გვიჩვენა. მათ სულ თავის ისტორიულ ფესვებს მოსწყვიტონ ქრისტიანობა, მოსპონ მისი მისტიკური სიღრმე და მთავარი მიზნის ღმერთთან თანაზიარების ნაცვლად სხვა მიზანი დაუსახო: კაცთა მსახურება. სინამდვილეში კი კაცთა ვნებების მსახურება. სულ უფრო ხმამაღლა გაისმის ხმები, რომ არ არის საჭირო სახარების სიტყვა სიტყვით გაგება, რომ ასკეტიზმი ესაა კაცის ბუნებაზე ძალადობა. საუკუნო სატანჯველისა და დემონების არსებობის რწმენა ავადმყოფური ფანტაზიის შედეგია. თვით სინამულსაც კი რაღაც გაუკუღმართებად, უაზრო თვით გმებად მიიჩნევენ. ხანგრძლივ ლოცვებს დროის დაკარგვად, რომლის გამოყენებაც მოყვასის სამსახურში შეიძლებოდა და ასე შემდეგ. განსაკუთრებით მკვეთრად ეს ტენდენციები პროტესტანტიზმში გამოვლინდა. მისმა მწარე გაკვეთილმა მაინც უნდა გამოგვაფხიზლოს და გონს მოგვიყვანოს. მართლმადიდებლობა სულიერი ჭეშმარიტებაა. ლიბერალებს არავითარი ჭეშმარიტება არ სჭირდებათ. ისინი ფიქრობენ, რომ ადამიანს უნდა შეუქმნან პირობები, რომლებშიც ყველაზე სრულად განხორციელდება მისი სურვილები, მათ შორის ვნებებიც.
Сахареба ის ნათელია, რომლის ატანაც უჭირთ გარდნილებაში ჩაფლულ ადამიანებს. Ამიტომ ისინი ცდილობენ ან ძალადობის გზით ჩააქრონეს ნათელი, ან და ქრისტიანობის მნიშვნელობა გაუკუღმართონ. Sanam Christes Sauleba Arsebos, Igi Amasopis, Msajuli da Mantrilebali Ikneba, Tatu Asia, Mash Romel Sobil Sus, Sarpeshi Tawisi, Mahinji Sahis Danaba, Animis Gageba, Rom Anquetniuri Philosophia, Sahuris Philosophia, Sadas Tawari Sikete, Imashi Gomarios Rom Quella, Hos Kondes Salapawis, Varsalatam, Miahluebis Sashualeba. Ioane Ქრისმეტყველის ეპისტოლეში ნათქვამია, რომ ყოველი სოფელი ბოროტსა ზედა დგას. ჭეშმარიტი ეკლესია და ჭეშმარიტი სარწმუნოება მუდამ დევნილნი იქნებია. წარმართებიც ჰუმანიზმისა და ლიბერალიზმის პოზიციებიდან აწყობდნენ ქრისტიანების სისხლიან დევნას. ისინი ამბობდნენ, ქრისტიანები კაცთმოძულეები არიან, საკუთარ თავსაც და სხვებსაც ცხოვრების სიხარულს უსპობენ. Christianebis ertgulebas dogmatebisadmi tsarmartebi fanatizmat fridnen. Ai magalitad dghesats zogerti politikosi romelis tavisi tsnobierebit azrovnebit sitqvebit devnis eklesias rodesats khedavs rom მართლმადიდებელი სასულიერო პირი იცავს სწავლებას ეკლესიისას და გადმოსცემს მის სწავლებას ზუსტად, ასეთ სასულიერო პირს ასეთი პიროვნება, გაუკუღმართებული ცნობიერების პიროვნება, რელიგიურ ფანატიკოს ეძახის. Უნდა ითქვას პირდაპირ იმის შესახებ, რომ ასეთი ადამიანები არიან წარმართები, ქრისტეს ეკლესიის მდევნები. მისთვის, მათთვის თვით რელიგია, როგორც ასეთი, არის ფანატიზმი. Აი ამას მივაქციოთ ყურადღება. Ისინი უღმერთონი არიან. მათთვის რელიგია, თვით რელიგია არის ფანატიზმი. Ზოგიერთ წარმართ კეისარს სურდა ქრისტეს გამოსახულება პანთეონში, ანუ ყველა ღმერთის ტაძარში შეეტანა და დაეწესებინა მისი თაყვანის სემა, როგორც ერთ-ერთი ღმერთისა. Ეს ქრისტიანობის წარმართობასთან შეერთების მცდელობა იყო. Ყველაზე სასტიკი დევნის პერიოდში ქრისტიანების წინააღმდეგ დიოკლეტიანეს დროს ბითვინიის მმართველმა ფელიქსმა დაწერა წიგნი, სადაც ქრისტიანებს არწმუნებდა, რომ მათსა და წარმართებს შორის არც ისე დიდი განსხვავებაა და კომპრომისულ გადაწყვეტილებას სთავაზობდა. Და ე ქრისტიანებმა თაყვანის სცენ ქრისტეს ოღონდ მასთან ერთად სხვა ღმერთებსაცო. Როდესაც ფელიქსი დარწმუნდა, რომ ამ წამოწყებიდან არაფერი გამოვიდოდა, მაშინ იგი ქრისტიანთა ერთ-ერთ ყველაზე მძვინვარე მდევნელად იქცა. Იქამდე, რომ თვითონ იგონებდა წამების ახალ-ახალ დახვეწილ სახეებს და დეოკლეტიანეს კიდევ უფრო მეტი სისასტიკისაკენ აქეზებდა. მოწამეთა სისხლზე დაფუძნებულმა ეკლესიამ არამც თუ გაუძლო დევნას, გამარჯვებულიც გამოვიდა. Ამის შემდეგ ეკლესიის მთავარი მტრები გნოსტიკური მწოლებლობები გახდნენ. ზოგი მათგანი უკიდურეს ასკეტიზმს მოითხოვდა, რომელიც კაცის სხეულს ბოროტ საწყისსა და დემონის ქმნილებასთან აიგივებდა. ზოგი კი მეორე უკიდურესობაში ვარდებოდა. ამბობდა, რომ კაცის სული ღვთაებრივია, ამიტომ ხორციელი ცოდვა ადამიანისათვის არსებითი არ არისო. ეს იყო მოწოდება ყველაფრის ნება დართულობისაკენ. Ეს ცნობილი გამოთქმა, თუ ღმერთი არ არსებობს, რაც გინდა ისაკეთ. Აი ეს იყო ასე ვთქვათ, წარმართობიდან მომდინარე დევიზი, რომელიც დღესაც აქტუალურია და იყენებენ კიდევაც ამ დევიზს. ყოველგვარი სექტა მოციქულთა თავდაპირველი გარდამოცემის დამახინჯება. ესა ახალი ქრისტიანობის აგების სურვილი საკუთარ წარმოდგენების საფუძველზე. სულიერის მშვენიერში გადასვლა. Რაციონალისტური სექტები თავიანთ შეზღუდულ გრძნობას და გონებას მინდა გარდამოცემაზე მაღლა აყენებენ. ფსევდომისტიკური სექტები სული წმინდის მადლს მშვენიერი ემოციური მდგომარეობით, ფსიქიკური აგზნებითა და ექსტაზით ანაცვლებენ. Ხო არის ისეთი სექტები, სადაც სწორედ ეს ექსტაზია გადმოცემული.
თუნდაც აი 50-იანელებში ვითომ სულიც მინდა რომ გადმოდეს მასზე და სხვადასხვა ენებზე თითქოს ლაპარაკობენ და უნდა ნახოთ იქ რა ხდება. ალბათ კადრები გინახავთ მათი ასეთი ექსტაზისა. Შემდეგ ჩნდება ახალი მწერი თეოსოფია, რომელიც ამბობს, რომ ყველა რელიგია ერთი ცენტრისაკენ მიმართული რადიუსებია. თეოსოფიისათვის არ არსებობს ერთი ჭეშმარიტება და წარმართულ მრავალ ღმერთიანობას იმეორებს. Ეს ცნობილი თეოსოფოსები იყვნენ რერიხები და შემდეგ ბლავატსკაია. მათ შექმნეს ესეთი სკოლა თეოსოფიისა, რომელმაც შემდეგში წარმოშვა ანთროპოსოფია, რომლის იდეოლოგიც მთავარი იდეოლოგი იყო რუდოლფ შტაინერი და შემდეგ ამან მიიღო სახელდება შტაინერიზმისა, რომელიც განსაკუთრებით გავრცელებული იყო შვეიცარიაში და სამწუხაროდ ჩვენთანაც ერთი პერიოდის მანძილზე, რაღაც გარკვეული პერიოდი, მოიკიდა ჩვენს ეგრეთ წოდებულ განათლებულ ფენებში ფეხი. ქრისტე ზარათუსტასა და ბუდასთან ერთად ერთ რაკურში განიხილება. ქრისტიანობა ცხადდება რეგიონალურ რელიგიად და არა ჭეშმარიტებად ყველა ხალხისათვის. ისინი ამბობდნენ, რომ ვთქვათ, აი საქართველოში მართლმადიდებლობა დომინანტი, ამიტომ წინ უნდა წამოვწიოთ მართლმადიდებლობა, მაგრამ ამათთან ერთად ჭეშმარიტება, ბუდიზმი, წარმართობა და სხვადასხვა ესეთი რელიგიები. თანამედროვე ეკუმენიზმი თეოსოფიის კერძო სახეა, სადაც ტოლობის პრინციპი ჯერჯერობით მხოლოდ კონფესიებზე ვრცელდება და არა ყველა რელიგიაზე. შეიძლება ვითხრა, გნოსტიკოსებისა და თეოსოფოსების აზრები არ არის დამახასიათებელი ჩვენი ეკლესიისათვისო. ჩვენ გწამს ქრისტე როგორც ღმრთისა და სოფლის მაცხოვარი, მაგრამ ჩვენ სხვა რამეზე გვინდა მიუთითოთ. ეკლესიის საძინყველ ქვეშ ტერმიტები აფუთფუთნენ. ეკლესიური აზროვნების კოროზია უკვე დაიწყო და ქრისტიანობა ქრისტეს გარეშე შეიძლება პერსპექტივად იქცეს. ჯერჯერობით შორეულ, მაგრამ მაინც პერსპექტივად, რომელიც უკიდურეს პროტესტანტულ სექტებში უკვე რეალიზებულია. როდესაც ტერმიტები შენობას ანგრევენ, თავი იმით არ უნდა დავიმშვიდოთ, რომ სული დაქცევა ჯერ შორს არის, რომ ეს მწერები ძალიან პატარები არიან. ეკლესიის კედლები კი ძლიერი და ურთევი. დიახ, თვითონ ეკლესიას ტერმიტები ვერ მოერევიან, რადგანაც იგი ქრისტეს აღთქმებზე დამყარებულია, მაგრამ რამდენი სასტური მოვა მათი მეშვეობით ეკლესიაში. ამიტომ სულთ ლიბერალებს ასე დაჟინებით საეკლესიო ტრადიციის შეცვლა, გარდამოცემისაგან გადახვევა, იმის შეერთება, რისი შეერთებაც შეუძლებელია, ქრისტეს სულსა და ამასოფლის სულისა. თუ კედლიდან ერთი ქვა გადმოვარდა, უმჯობესია მეორეც გამოიღო. ამიტომ მართლმადიდებლობა არ შეიძლება შეიცვალოს. ისეთი დეტალებშიც კი ერთი შეხედვით სრულიად უმნიშვნელოდ რომ გამოიყურება. მოდერნიზმი და ლიბერალიზმი ქრისტიანობის მტრები არიან. მათთან მორიგება შეუძლებელია. ყოველ დათმობას ისინი აღიქვამენ როგორც გამარჯვებას და კიდევ უფრო გააძლიერებენ ეკლესიაზე ზეწოლას. ყველაზე საშიში კი ის არის, რომ ლიბერალური იდეების ქადაგება ანაფორებით შემოსილმა ადამიანებმაც დაიწყეს. უკვე თვით მართლმადიდებელ სამღვდელოთა შორის იწყება პოლემიკა იმის შესახებ, რომელი უმჯობესია, მართლმადიდებლობა თუ კათოლიციზმი, ცხონდებიან თუ არა მაჰმადიანები, შეიძლება თუ არა ზეცათა სასუფეველის დამკვიდრება ნათლობის გარეშე და ასე შემდეგ. ეს იგივეა რაც თეოსოფია, ოღონდ უფრო შენიღბული ფორმით. ვინც ა უკვე თქვა, იმან ადრე თუ გვიან ბეც უნდა მოაყოლოს. ვინც დღეს გაცხარებით ამტკიცებს, რომ ცხონება ნათლისღების გარეშე შეიძლება, იმან ადრე თუ გვიან ისიც უნდა თქვას, რომ შესაძლებელია ცხონება ქრისტეს გარეშე, საკუთარი სათნოებების მეშვეობით. ასე ფარისევლებსაც მიაჩნდა, თითქოს მათ უკვე გაიმზადეს ცხონება თავიანთი კეთილი საქმეებისა და აბრაამისაგან წარმომავლობის გამო. ბოლოს კი იმით დაასრულეს, რომ არამარტო უარყვეს, არამედ ჯვარს აცვეს კიდეც ქრისტე. აი ამდენად მეტად სახიფათოა მართლმადიდებლობაში.
ჩვენ სარწმუნოებაში სიახლეების შემოტანა, ლიბერალური ცნობიერების დანერგვა. Ეკლესია ზუსტად გადმოცემს და იცავს ცხოვნების სწავლებას, როგორ უნდა ცხოვნდეთ ჩვენ. Ამიტომ ამ შემთხვევაში პატარა კომპრომისიც კი ლიბერალური გზით წასვლა დამახინჯება ეკლესიის სწავლებისა დაუშვებელია, რადგანაც ჩვენ ავცდებით ცხოვნების გზას, გადარჩენის გზას. Წმინდა მამების, მსოფლიო პირველი მსოფლიო კრების მამების ლოცვებით ღმერთმა დაგლოცოთ და გაკურთხეთ. Მათ ზუსტად დაიცვეს ეკლესიის სწავლება და ღმერთმა ჩვენ შეგვაძლებინოს, რომ ზუსტად დავიცვათ ეკლესიის სწავლება, რათა ცხონდეთ და გადარჩეთ.